მაგისალმა ვით გაგაცივიზე. თბილისი ლოკომოტივის ფეხბურთელმა ნიჭიერმა თავდამსხმელმა მამია გავაშალიშვილმა სიმსივნე დაამარცხა და მალე მოედანს დაუბრუნდება. ამის შესახებ სოციალურ ქსელში ემოციური პოსტი გამოაქვეყნა ფეხბურთელის მეუღლემ ანუ ნაიაშვილმა. დღეს საუკეთესო დღეა ჩემსა და მამიას ცხოვრებაში. ერთწლიანი თური პერიოდი დამარცხებულია. მამია სრულიად გამოჯამთელებულია და სულ მალე ვარჯიშს შეუერთდება. ამ სიხარულისათვის კი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კლუბ თბილისის ლოკომოტივს. თქვენი თანადგომის გარეშე ვერაფერს მივახწევდით. საუკეთესო თანამშრომლობითა და ფეხბურთელებით დაკომპლექტებული გუნდი, რომელიც ყოველთვის და ყველგან ჩვენს გვერდით იდგა. ჯერა რომ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ. აქვე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას, საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს, ეროვნული ლიგის გუნდებსა და მოთამაშეებს. კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ ფეხბურთი საუკეთესო სპორტი და საუკეთესო ადამიანების სპორტია. წერს ანუ ნაიაშვილი. შეგახსენებთ, რომ მამია გავაშალიშვილი ლოკომოტივის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშეა და ეროვნულ ლიგა 2-ში გატანილი გოლებით რეკორდსმენია. 2014-2015 წლების სეზონში პლეი-აუტების ჩათვლით მან 47 გოლი გაიტანა. 24 წლის თავდამსხმელმა ამ სეზონისათვის მზადება ლოკომოტივთან დაიწყო, მაგრამ იანვარში მძიმე დიაგნოზი დაუსვეს და მას შემდეგ თურქეთში მკურნალობდა. მამიას თურქეთში დაუკავშირდნენ და მოკლე კომენტარი გააკეთა: ჯერ ისევ თურქეთში ვარ, თბილისში უახლოეს დღეებში ვიქნები, ახლა ვცდად ვერ დაგელაპარაკებით, მაგრამ მოკლედ შემიძლია გითხრათ. ყველაფერმა ჩაიარა და მორჩა. ღმერთი მოწყალეა და ძალიან გამიმართლა, რომ ჩამოვალ, რეაბილიტაციას დავიწყებ და ახალ სეზონში უკვე ვითამაშებ, ამბობს მამია გავაშალიშვილი. მთელი ამ დროის განმავლობაში კი მისი თანაგუნდელები ყოველთვის მხარს უჭერდნენ მამიას და როგორც შეეძლოთ, ისე ედნენ გვერდით. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს. Thank you.